Σήμερα να μάθουν τα τρέβα. Για Σουίτσε γάλο βασό. Κατσίρο γαχάρι βδέβα. Τσόζα ούτρε γιαρό βασό. Ესე იგი, ვაზი არის საქართველოს და ქართველი კაცის სიმბოლო. თქვენ იცით, რომ წმინდა ნინომ ვაზის ჯვარით იქადაგა პირველი ქრისტიანობა და ყველა ჭეშმარიტი მართლმადიდებლობისათვის ვაზთან შრომა ეს გარკვეული ლოცვის რიტუალია. რიტუალია, რადგან კოსმოსი და ადამიანს აქვს ძალიან დიდი ენერგია, იღებს ყოველთვის როგორც დადებით, ისე უარყოფით. და ეს, როცა შრომობს ადამიანი ოფლით თავის სიყვარულს აკეთებს, ეს უარყოფითი ენერგია მთლიანად იცლება და საზოგადოებასთან დადებითი ენერგიით ჩდება ხოლმე. ამიტომ უფალმა დალოცა ადამიანი, მშრომელი ადამიანი, ვინც მიწისაგან პურსიზა გააკეთებს და წესაგან ღვინოს. ლეგენდა არსებობს ასეთი, რომ მარტო თითქოს გურულებს მარტო ადესა კონდეს. სინამდვილეში ადესაც არის ჩვენთან გავრცელებული კულტურა, მაგრამ ძირითადი კულტურა არის ჩხავერი, ალადასტური, ცოლიკაური, ძირითადი კულტურებია ეს. ამას გაგაშინჯებთ იქეთ. ოჰო, მობძანდით, მობძანდით, ვინც მოიდა გაუბარჯოს, კაცური კაცი, მეზობელი. ეხლა თიხას რომ ვოთრი, ეს თიხა აი ამ თაზეა მთლიანად, მაგრამ ოქროს დიდი რაოდენობა შეიცავს. ეს რო იცოდნენ, გადაგხვიან აქედან, ამიტომ ჩუმად იყავით. აი, აღა ჩუმად იყო, თიხი დელენჯორში აღიარა. ჩადაში ჩიტიკი ჭამდა, გიძლირი ჩამოგიტანე, საწნახელში როვდა კარე, ცრიხიდი გამოგიტანე და რა კარგია ჩვენი ადესა. 300 წლის წინ გურიას ჰქონდა სამთავრო და მისი დროშა. დროშა იყო ასეთი: სარი, ვაზი, სარი და ვაზზე და მე იმაზე დროშაზე იყო დახატული. დანა და რა ყოფილა გურია. შეიძლება იქნას ვინოს აფერაკეთებს თქვენ ხენო და აფერაკეთებს მომო და ერთი ვეშობი შაქარიო და 200 ლიტრა წყალიო. მაგრამ უძენი უძეს თუ უძამო აღშე მაგარი გამოდი. დოლართან მიმართებაში გაუფასურდა ლარები. სახკარს ბანკები გვართმევენ, ვერ გადვიხადეთ ვალები. ვეღარ გამზარდეთ ხორი ქათამი, ინდა ური და ბატია, თვალხილულ დედას გვით ბახევენ, ეს არის დემოკრატია. ხაჭაპური მომმაწო და დაღვინო და მალევინა. ვაკეთებთ გურულ ღვეზელს, მუცლის სალოცავს. და აუცილებლად უნდა წავიკითხოთ, ნუ ლოცვა არ არის ესეთი თქმულება, შენი მუცლის სატკივარი აღმა ქარს და აღმა წყალს სამჯერ. მუცელზე შემოვავლეთ და თავზე აუცილებლად. გექნება ჯამრთელი და წარმატებული წელი. ჩვენ ესეთი რწმენა გვაქვს გურულებს ყოველ შემთხვევაში. რა ყოფილა გურია. შეხარ ჩემი ცივი ცხარო და ჩემი გულის კურონალი. ეხლა მუცლის სალოცავს შეგივლოცავთ, ნატო რომ იყოთ ბედნიერი ჯამრთელი და წარმატებული წელი გექნება, წელს მერწმუნეთ. ეს არის ხელები აწიეთ მაღლა, თქვენი მუცლის სატკივარი აღმა ქარს და აღმა წყალს. Tevis cu